მე ახლა იცი, იმაზე ვფიქრობ, ის დრო რომ მოვა და არ ვიქნებით. აქ იალონზე ცამს ეს რომ იხმობს და გადასერავს ღრუბლებს ხივებით. მე ახლა იცი, იმაზე ვფიქრობ, ნაფეხურებს რომ ხავსი დაფარავს და არ დარჩება კაცი რომ გვიცნობს, ჩვენს არსებობას სივრცე გაფანტავს. მე ახლა იცი, იმაზე ვფიქრობ, როგორ იფრენენ მერე ჩიტები და დაღამებას მთვარე რომ იგრძნობს ამ თხემლას ძირში ჩრდილად ვიჯდებით. მე ახლა იცი, იმაზე ვფიქრობ, ამ ლექს რომ ვიღაც იტყვის სიმღერით აქ იალონზე ცა მზეს რომ იხმობს, ჩვენ კი მანამდე მიწად ვიქცევით. ჩემი ლექსია. ხო, თურმე ვწერ ხოლმე. პოეტი არ ვარ, მაგრამ თურმე ხანდახან ვწერ. ვინც არ მიცნობ, თეა ვარ სიხარულიძე.